სალამი ხალხო, დღეს გასწავლეთ როგორ უნდა დავაყენოთ iPad ვები. ნუ ეს არის განკუთვნილი მარტო მონტაჟისთვის და პირველ რიგში შევდივართ სეტინგებში, შემდეგ გადავდივართ ესეთ კონტროლში და ტებებს ვუწევთ ბოლომდე. შემდეგ გადავდივართ CapCut-ში და ისე გავაკეთებთ, როგორც განახებთ. ნებისმიერ ვიდეო ჩააგდეთ, დააჭირეთ ვიდეოს, მერე შევდივართ retouch-ში, ნუ მანდ იქნება უნდა მოძევნოთ. ვაწვევით body-ს და manual-ში გადავდივართ. შემდეგ stretch-ს წევთ ორივე მხარეს და მარცხნივ ბოლომდე გადაგვაქვს. იგივეს ვაკეთებთ, აი ამ სადაც შევედით, ნუ უბრალოდ უნდა გაადიდოთ ბოლომდე და ისევ ჩამოვწიოთ მარცხნივ ბოლოში. და ეს არის დავდაპირველად და როგორ დააყენდა მერე გრაფიკები. ნუ უფრო სწორად iPad ვიები. ნუ მსგავსი გრაფიკები თუ გაინტერესებთ, როგორ დავაყენოთ TikTok-ზე, უნდა ავიდეთ 5000 follower-ზე და როგორც კი ავალ, ეგრევე დავდებ ისევ YouTube-ზე, ამიტომ გამომიწერეთ და აქტიურეთ ზარს ვლაკი, რომ არ გამატოვოთ ატვირთული ვიდეო.